კათოლიკური სამყარო დღეს შობის დღესასწაულს აღნიშნავს. შობა საქართველოში მცხოვრები კათოლიკები ძეიმობენ. თბილისში არსებულ ყველა კათოლიკურ ტაძარში საქართველოში მცხოვრები კათოლიკები იდგმებიან და სადღესასწაულო წირვა ლოცვას ესრებიან. საშობაო ტრადიციებს იტალიაში ჩაეყარა საფუძველი, რომელიც შემდეგ მთელ კათოლიკურ სამყაროში გავრცელდა. დღესათვის მსოფლიოში მილიარდზე მეტი კათოლიკეა. ველაზე დიდი საიდუმლო კაცობრიობისთვის ღმერთი გახდა ერთი ბავშვი. ნიშნავს, რომ ჩვენი ისტორია უკვე გახდა ღმერთის ისტორია, რაკი ღმერთი არის ადამიანი. და ეს არის ყველაზე დიდი ამბავი, ვინაიდა არასოდე ჩვენ არ ვიქნებით მარტო ამ ისტორიაში. მინდა მოვილოცოთ ყველა არა მარტო კათოლიკების, აგრეთვე ვინ დღეს ზეიმოს. ბედიერი დღეა ჩვენთვის და რა ვიცი, ღმერთმა სულ ყველას სიკეთე და ბედნიერება მოუტანოს. მამა პაპიდან სულ აქ მოვდივარ მე. ეს ჩვენი სახლია. ჩვენაც ვლოცულობთ საქართველოსთვის, მიუვიდეს სულ ყველას. კათოლიკური სამყარო ქრისტეს შობას აღნიშნავს. რომის პაპა ბენედიქტ XVI ვატიკანში საშობაო მესა აღავლინა. ტრადიციულად პონტიფიკოსმა რეზიდენციაში საშობაო სანთელი დაანთო. წვიმის მიუხედავად წმინდა პეტრეს მოედანზე უამრავი ადამიანი შეიკრიბა. ვატიკანში უსაფრთხოების ზომებია გაძლიერებული. გუშინ რომში, შვეიცარიასა და ჩილეს საელჩოებთან აფეთქებები მოხდა. შვეიცარიის საელჩოსთან მომხდარი აფეთქებების დროს ერთ-ერთი თანამშრომელი მძიმედ დაშავდა. ჩილეს საელჩოში კი ერთმა ადამიანმა მსუბუქი დაზიანება მიიღო. ინციდენტს ბოლო პერიოდში ევროპის ქვეყნებში შეტანილ ტერორისტულ საფრთხეს უკავშირებენ. ავსტრალიის მოქალაქეებმა და ტურისტებმა შობის დღესასწაულის ცნობილ სანაპიროზე ბონდი ბიჩზე აღნიშნეს. სანტა-კლაუსის ტანსაცმელში გამოწყობილი ავსტრალიელები ქვიშაზე დადგმულ საშობაო ნაძვის ხესთან შეიკრიბნენ. ყველაზე მეტი ტურისტი ბონდი ბიჩზე დიდი ბრიტანეთიდან ჩავიდა.